ახლა კი ეთერს თბილისის სტუდიას უთმობთ. მოგესალმებით თბილისის სტუდიიდან. Რა ხდება მუნიციპალიტეტებში? უმკლავდება თუ არა ადგილობრივი მთავრობა როლს, რომელიც პანდემიის მართვაში აკისრია? Ამ კითხვებზე პასუხს ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის მკვლევარი ეცა და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მხარდაჭერით. ეს კვლევა ეს ანგარიში დღეს გამოქვეყნდა და ჩვენ მოგვიანებით ამაზე ვისაუბრებთ. Მანამდე საზოგადოების ცნობილი ნაწილის დაჟინებული მოთხოვნის შედეგად რეგიონული საავადმყოფოდან თბილისში გადმოიყვანეს საშუალო სიმძიმით შეფასებული პაციენტი, ის გახლავთ ცნობილი ექსპერტი. Იმის შესახებ, რომ პაციენტს ესაჭიროებოდა ჟანგბადი, ხოლო კლინიკაში, სადაც ის იმყოფებოდა აქამდე, შესაბამისი აპარატი არ იყო, გუშინ ათეულობით მედია საშუალება წერდა. Სოციალურ მედიაში კი ჯანდაცვის სამინისტრო მიიღო ასეულობით მონიშნა მოთხოვნით, რომ პაციენტი გადმოყვანილი იყო თბილისში. Დღეს ყველას, მათ შორის ჩვენს, მიღწეული შედეგი გვახარებს პაციენტის რეგიონიდან თბილისში გადმოყვანის შესახებ. ამავე დროს შეგახსენებთ, რომ სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ დღემანდელი ოფიციალური მონაცემებით იმყოფება 5869 ადამიანი, რომელთა დიდი ნაწილი ჩვენთვის აბსოლუტურად უცნობი ადამიანია. Ანუ არ არიან ცნობილები, სწორედ ამიტომ ისინი საქართველოს რეგიონებში მათი დიდი ნაწილი განაგრძობს მკურნალობას. Თბილისსა და რეგიონებს შორის ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის სხვაობაზე ჩვენ ვისაუბროთ უკვე ხსენებული ანგარიშის ავტორთან, ნინო მირზიკაშვილთან. დიდი მადლობა ნინო ინტერვიუსთვის და იმისთვის, რომ დრო გამონახე ჩვენთან შესახვედრად. ჩვენი პირველი კითხვა უკავშირდება სწორედ აი ჩვენ რეჟისორს თხო მოგვიანებით, რომ აჩვენოს მუნიციპალიტეტების ვებგვერდებით თუ როგორ გამოიყურება COVID-19-ის პანდემიის ჟანს. თქვენგან მაინტერესებს, რას მიათითებს ის, რომ კვალიც კი არ ეტყობა ვებგვერდებს, რომ პანდემია გვაქვს ქვეყანაში? გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაცია და საკომუნიკაციო სტრატეგია, რაც ქვეყნის მთავრობამ და მათ შორის მუნიციპალიტეტებმა უნდა გააკეთონ მოსახლეობასთან. ვებგვერდებზე დაგეთანხმებით, მე მრავალი მუნიციპალიტეტის ვებგვერდი დავათვალიერე და სამწუხაროდ ინფორმაცია COVID-19-ის შესახებ და პრევენციული ღონისძიებების შესახებ არ მოიძებნება მუნიციპალიტეტის უმეტეს შემთხვევაში მათ ვებგვერდებზე. აქედან გამომდინარე, ეს იმას მეტყველებს, რომ ან უსუსტია საკომუნიკაციო სტრატეგია და ვებგვერდი ერთ-ერთი საშუალება, რა თქმა უნდა, არის ძალიან ბევრი დღევანდელ დღეს საშუალება, არის სოციალური მედია, არის პირდაპირი კონტაქტი იმისაც, რომ მოქალაქეებს კარგად აუხსნათ, რაში მდგომარეობს COVID-19-ის პანდემია, რა პრევენციული ღონისძიებები უნდა გააკეთონ მათ იმისათვის, რომ თავიდან ავიცილოთ ჩვენს დაავადება და მაქსიმალურად შემცირდეს ის დრამატული ციფრები და ის დრამატული გავრცელება, რომელიც დღეს არის საქართველოს მასშტაბით. ნინო, თქვენს ანგარში არის აღნიშნული კახეთის შემთხვევა, ის რომ კახეთმა ჯერ შეძლო დიდი ხნის განმავლობაში არ ყოლოდა ინფიცირებული ადამიანი და შემდეგ უკვე პრინციპში ციფრებით აჩვენებს, რომ უკეთ მართავს ეს რეგიონი ამ პანდემიას. როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? რამდენად კარგად მუშაობს ადგილობრივი სამსახურები და რამდენად მნიშვნელოვანია ეს როლი? კორონა ეპიდემიასთან ბრძოლაში ძალიან დიდი როლი აქვს ადგილობრივ სამსახურებს და მუნიციპალიტეტების როლი ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია. კოდექსის თანახმადაც მუნიციპალიტეტები უფლებამოსილები არიან განახორციელონ და უზრუნველყონ თავისი მოსახლეობის ჯანმრთელობის მდგომარეობა და ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია მთელი რიგი ღონისძიებების გატარება. ამიტომ ადგილობრივი საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურების მუშაობაზე ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული დღევანდელ დღეს. ჯერ ცოტა ანტრი ესეთი შეფასებების გაკეთება, რომელმა რეგიონმა სად და როგორ იმუშავა და რომელმა სამსახურმა უკეთესად იმუშავა, მაგრამ სიტუაცია და ციფრები აჩვენებს იმას, რომ გარკვეულ რეგიონებში, მათ შორის კახეთშიც, შედარებით დაბალია გავრცელების მაჩვენებელი. ამისი ორი მიზეზი შეიძლება იყოს, რადგან ჯერჯერობით შეიძლება ვივარაუდოთ, ერთი ის, რომ ინფექციის გავრცელება და აფეთქება მოხდა ბათუმში სექტემბრის თვეში, ეს ყველამ კარგად ვიცით, და აქედან გამომდინარე კახეთი უფრო დაშორებულია აჭარას და ზღვისპირეთს და შესაბამისად გავრცელება უფრო გვიან მოხდა კახეთის რეგიონში და მეორე, რაც თქვენ ახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი ეპიდემიოლოგების და ადგილობრივი საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურების მუშაობა.
მათ მუშაობაზე ბევრი რამია დამოკიდებული თუ როგორ მიხვებიან ისინი კონტაქტებს, რა სიხშირით იკვლევენ კონტაქტებს, როგორ ხდება მოსახლეობის ტესტირება და მედიცინის პრევენციული ღონისძიებები, რაც თავიდან აგვაცილებს ვირუსის ფართო მასშტაბიან გავრცელებას. თუმცა დღევანდელ დღეს, როცა ციფრები უკვე დღეს უკვე 3700 ინდიცირებული ყავს, როგორც გამოაცხადეს უცხოებს საბჭოზე, ძალიან დრამატული მატებაა და უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს სრულად არ გვხვდება. მაშინ აი დრამატული მატების შესაჩერებლად ნინო გვინდა სწორედ რეგიონებისთვის, მუნიციპალიტეტებისთვის თქვენი რეკომენდაციები და რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ დრამატული მატება აღარ გქონდეს. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება, რადგან დროში შეზღუდული ვარ. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ, რომ მუნიციპალიტეტებმა აუცილებლად, რა თქმა უნდა, კოორდინირებულად უნდა დაიმოქმედონ ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად, მნიშვნელოვანი ადგილობრივი სამსახურების გაძლიერება და ეს სამომავლოთაც უნდა გავითვალისწინოთ. აქ გვჭირდება კარგი ეპიდემიოლოგები, კარგი პარაზიტოლოგი, კარგი ენტომოლოგები, ანუ სამსახური უნდა გაძლიერდეს და დაკომპლექტდეს მაღალ კვალიფიციური პერსონალით. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და კომუნიკაციაზე საუბრობთ ძალიან აქტიურად და ამაში ძალიან დიდი როლი აქვს მუნიციპალიტეტს და კონკრეტულად არ ვიცი ადგილობრივ სამსახურს სოფლის წმუნებულს, იმიტომ რომ ადამიანები ვერ უყურებენ და არ უყურებენ ხო 11 საათიან ბრიფინგებს, რომელსაც მაგალითად დაავადებათა კონტროლის ცენტრის წარმომადგენლები ატარებენ რიგი მიზეზების გამო, იმიტომ რომ ისინი სოფლის მეურნეობის სამუშაოებით არიან პირობითად დაკავებული. აქედან გამომდინარე, ამ შემთხვევაში სოფლის წმუნებულს დიდი როლი აქვს იმაში, რომ მის თანამოქალაქეს, მის თანასოფლას აუხსნას, რომ აუცილებელია პირბადის დარება. პირბადის დარება 95%-ში ამცირებს ინფექციის გადადების სიხშირეს. აქედან გამომდინარე, ძალიან კარგი ინტერვენცია პირბადად ჩვენ ქცევა უნდა შევიცვალოთ მოქალაქეებმა და აუცილებლად, სანამ ვაქცინა იქნება და ჯერჯერობით მაინც ორი პერსპექტივაა ეს ვაქცინა, აუცილებლად ყველა უნდა ვატაროთ პირბადე განსაკუთრებით დახურულ სივრცეში. და აი ამაში ძალიან დიდი როლი აქვს ადგილობრივ სამსახურებს. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა ანალიზისთვის, რომელიც წარმოადგინეთ და მოკლე ინტერვიუსთვის, კარგად ზანდებოდი. ბრუნდებით თბილისის სტუდიით. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა, რომელიც წარმომადგენელს ახლა გვესაუბრებოდა, მანამდეც გამოაქვეყნა უფრო ფართო კვლევა, რამდენად სწორი იყო საქართველოს პასუხი COVID-19-ზე. ამის შესახებ ვრცელი რეპორტაჟი ნატალია ნემსაძემ მოგვიმზადა და ვნახოთ. არის თუ არა ლოკდაუნი ხელისუფლების მიერ წოდებულ უხილავ მტერთან ბრძოლის საუკეთესო საშუალება და რამდენად ამთავრობის რეაქცია საფრთხის შესაბამისი? ამ კითხვებზე პასუხის გაცემა სხვა ქვეყნების მაგალითებითა და სტატისტიკური მონაცემების ანალიზით ლაშა დოლიძე თავის კვლევაში შეეცადა. იმის საილუსტრაციოდ, თუ რატომაა საყოველთაო ჩაკეტვაზე ორიენტირებული სახელმწიფო პოლიტიკა არაეფექტური, კვლევაში დიდი ბრიტანეთის სტატისტიკის სახელმწიფო ოფისის ოფიციალურ გათვლებს ვკითხულობთ. ბრიტანეთში 10,000 ნამად სიკვდილს ვარაუდობენ შეზღუდული გადაუდებელი მკურნალობის გაგრძელების პირობებში. ლოკდაუნით გამოწვეული გულის დაავადებებისა და მენტალური პრობლემების გამო კი 4-5 წელიწადში 18,000 ნამად სიკვდილს. მეცნიერი საიმპერიო იმპერიული კოლეჯი და ფედერალური მასაც ნახსენები აქვს, რომ მხოლოდ მაშინ იქნება წარმატებული ასეთი ლოკდაუნის პოლიტიკა, თუ ის მინიმუმ 12-13 თვე აღდგება, მაგრამ სანამ ვაქცინას გამოიგონებენ და ეს ასეც რომ იყოს, უნდა მეცნიერის აზრით უკვე რამდენიმე თვეში ასეთი პოლიტიკა სერიოზულ სოციალურ ძრებს გამოიწვევს. ადამიანთა ის კატეგორია, რომელიც თქვა არ არის ინფიცირებული ამ დაავადებით, მაგრამ არის სხვა პრობლემებით, ასე თქვა დაკანგული და ჭირდება ექიმის დახმარება, ვერ მოახერხებს ამას იმარტივ მიზეზით, რომ ყველა რესურსი გადასროლილი იქნება აი ამ დაავადების კორონავირუსის წინააღმდეგ. ეს ერთი, მერე უმუშევრობის საკითხი, იზოლაციის საკითხი, განათლების სისტემის როგორც ლაშა დოლიძე ჩვენთან საუბრისას ამბობს, კორონავირუსთან საბრძოლველად ერთი უნივერსალური რეცეპტი არ არსებობს. მისივე თქმით, ამაზე მეტყველებს ის, რომ ერთი და იგივე პოლიტიკის მქონე ქვეყნებში მდგომარეობა განსხვავებულად განვითარდა. მას ასევე იაპონიის მაგალითიც მოყავს. ლოკდაუნი იაპონიას არ ქონია, ეს აქ კონსტიტუციით აკრძალულია. სადაც დღეში გარდაცვლილთა რიცხვი არასილები აერთს მილიონ კაცზე. კითხულობთ კვლევაში. თავრობის პასუხი პანდემიის სამართავად კითხვის ნიშნებს აჩენს ჯანდაცვის ექსპერტთა ნაწილშიც. სახელმწიფოს მხრიდან გატარებული ანტიეპიდემიური ღონისძიებები უკვე არასაკმარისია. კითხულობთ მათ ერთობლივ განცხადებაში. თუმცა საჭირო ღონისძიებებში ისინი ლოკდაუნს არ მოიაზრებენ. პაციენტთა ქცევის ტექნიკური ალგორითმის განახლება, მოსახლეობისთვის ერთიანი გზამკვლევის შექმნა და გავრცელება, ლაივ კონსულტაციებისა და სხვა მექანიზმების ამოქმედება. ხელმომწერები მთავრობას ამ და სხვა რეკომენდაციებს სთავაზობენ. ლოკდაუნი გამოსავალი არ არის ამ პრობლემის თავისთან დასაღწევად. აქ არის საგანმანათლებლო საქმიანობა ჩასატარებელი, როგორ უნდა დავიცვათ დისტანცია, როგორ უნდა
ჰიგიენური ნორმები დაიცვათ და სხვა შემთხვევაში ქვეყანამ უნდა გააგრძელოს ოპერირება, ასე ვერ უბრალოდ არ გააჩნია არც ერთ განვითარებულ ქვეყანას არ გააჩნია იმის რესურსი, რომ გაუძლოს ლოკდაუნს მაქსიმუმ 3 თვის განმავლობაში და მით უმეტეს ჩვენაირ ღარიბ ქვეყანას. ამ კუთხით არის ჩვენი რეკომენდაციები მიმართული, როგორ უნდა მოხდეს კლინიკური ნაწილის, მენეჯმენტის ნაწილის და ზოგადად კონსოლიდაცია ამძალებისა. ამაზე არის თავარი მიდგომა. გეგმავს თუ არა მთავრობა მორიგი ლოკდაუნის შემოღებას, უცნობია. მთავრობის ადმინისტრაციაში ჩვენ ზარებს არ პასუხობენ. ეპიდემიოლოგები კი თავიანთ განცხადებებში ხშირად ამბობენ: ღონისძიებების გამკაცრება და ჩაკეტვა აუცილებელია. საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტი ამოიწურა. ჯერ წერი არ დასრულებულა. ცოტა იყო და გათავდა. თან ეს პირველად არ მომხდარა, მაგრამ პირველად მოხდა პანდემიის ჟამს. ჩვენი რეპორტაჟებიდან თქვენ იცით, რომ მოქალაქებმა არაერთი გეგმიური ოპერაცია გადაავადეს, ამიტომ კითხვა, თუ სად დაიხარჯა საყოველთაო ჯანდაცვის თანხები, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო აქტუალურია. იმ კითხვასთან ერთად რამდენად სწორად იყო თავის დროზე დაგეგმილი ეს ბიუჯეტის ეს ნაწილი. ჩვენ ეს კითხვები ჯერჯერობით ჩვენ თვითონ წერთ და ვკითხულობთ, როცა წაიკითხავს ჯანდაცვის სისტემა და გვიპასუხებს, აუცილებლად ვრცელ რეპორტაჟს ამის შესახებ შემოგთავაზებთ. მანამდე კი ქვეყნის დიდ ქალაქებში 21 და 22 ნოემბერს მეორე ტურის გამო დაწესებული შეზღუდვები გადაადგილებაზე იხსნება. მეორე ტური იქნება მეორე კანდიდატების გარეშე, რადგან ოპოზიციის კანდიდატები ჯერ კიდევ ბოიკოტის რეჟიმში რჩებიან და უნდობლობას უცხადებენ უკვე გამოცხადებულ შედეგებს. მიუხედავად იმისა, რამდენი მომრჩეველი მივა ხვალ საარჩევნო ურნასთან, მაინც მას ეყოლება გამარჯვებულები, თუმცა ალბათ უფრო ნაკლები ინტერესით დაელოდებიან შედეგებს, იმიტომ რომ შედეგები ასე თუ ისე ხვანინდელი მეორე ტურის ცხადია. მეორე ტურზე საარჩევნო უბნებზე მუშაობა მოუწევთ საოლქო და საარჩევნო კომისიის წარმომადგენლებს, რომლებსაც ჩვენი ინფორმაციით ხელფასი პირველი ტურის გამოც ჯერჯერობით არ აუღიათ. ცესკოში ადასტურებენ, რომ ხელფასები დაახლოებით ნოემბრის ბოლოსთვის ჩაირიცხება. ამ ადამიანებს მოუწევთ ზრუნვა არჩევნების მეორე ტურის უსაფრთხოდ ჩატარებაზე. საქართველოს ფარგლებს გარეთ განვითარებული მოვლენების დროა. აქ COVID-19 საწინააღმდეგო 3 ვაქცინა დაწინაურდა, როგორც იცით, და უცხოური მედია დღეს აქტიურად წერს, თუ როგორ სამზადისში არიან უცხოური კლინიკები. მაგალითად, მასიურების შესაძენად და დასამონტაჟებლად, რომელიც აუცილებელია აი ამ ვაქცინების შესანახად და გამოსაყენებლად. საქართველოში კი საქართველოს მთავრობა ჯერ დაკავებული არის დაგვიანებით გამოცხადებული შესყიდვით ჟანგბადის გენერატორების, რომელსაც დაჩქარებულად ცდილობს ახლა რომ იყიდოს. ეს არის ჩვენი რეალობა. თბილისის სტუდია ორშაბათამდე გემშვიდობებათ, ჯამრთელ და მშვიდობიან შაბათ კვირას გისურვებთ.